ახალი თამაშზე დაფუძნებული სწავლის გამოცდილება ჯანმრთელობის განათლების ინოვაციურ და ჩართულობით მიდგომას თავაზობს სკოლებს. იმუნური პატრული ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ შეიქმნა, რათა 10-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვებმა შეისწავლონ იმუნური სისტემა, გაიგონ თუ როგორ ვრცელდება დაავადებები, მიიღონ ინფორმაცია ვაქცინაციაზე და რა როლს ასრულებს ვაქცინა ადამიანებისა და საზოგადოების დასაცავად. იგი ასევე აყალიბებს კრიტიკული აზროვნების უნარს და ეხმარება ბავშვებს სანდო ინფორმაციის მოძიებასა და ამოცნობაში. საგანმანათლებლო პროგრამა დაყოფილია 6 მოდულად. თითოეული მოიცავს ვიდეოს განმარტებით შეფასებასა და ინტერაქციულ დავალებებს, როგორიცაა ვიდეო თამაშები და სიმულაციები. მოდულები შეიძლება გაიაროთ ცალ-ცალკე ან ერთად, კლასის საჭიროებიდან გამომდინარე. ტრადიციული და ონლაინ აქტივობების კომბინაცია მოსახერხებელია სხვადასხვა შესაძლებლობის და სწავლის სხვადასხვა სტილის მოსწავლეებისთვის. თამაშზე დაფუძნებული მიდგომა ზრდის მოსწავლეთა მოტივაციას და ეხმარება უფრო ადვილად გაიაზრონ მიღებული ცოდნა. იმუნური პატრული ადვილად ხელმისაწვდომია ონლაინ, უფასოდ. პროგრამის გამოსაყენებლად მოსწავლეები და მასწავლებლები არ საჭიროებენ წინასწარ ცოდნას. მასწავლებლების სახელმძღვანელო შეიცავს მათთვის საჭირო ყველა ინფორმაციას. იმუნური პატრული შესანიშნავი მექანიზმია ბავშვებისთვის გაიაზრონ, რისთვისაა საჭირო ვაქცინები და რატომ არის დაავადებების პრევენცია ესოდენ მნიშვნელოვანი მათი და საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის.